ბრუნდებით პირდაპირ ეთერში პატივცემულო ტელემაყურებლებო, გრძელდება, სულ მალე გაგრძელდება მატჩი დინამოსა და შსს აკადემიას შორის. ძალიან საინტერესო პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიშია 37-36 ერთ ქულას იგებს შსს აკადემია, რომლის გამთამაშებელი დეონტა ვონი იწყებს თავისი გუნდის შეტევას. ძალიან საინტერესო პირველი ტაიმი ვნახეთ. გარდამავალი უპირატესობით წარიმართა, ხან ერთი გუნდი აკეთებდა გაქცევას, ხან მეორე საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ სტატუს კო გარკვეული შენარჩუნდა და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სულ ესეთი ერთქულიანი სხვაობები იყო ხოლმე და პირველი ტაიმით სწორედ ასე მორჩა. კიენ კარტერი უტევს არაზუსტად, გეტყვით რომ დღევანდელ რეპორტაჟს უძღვებით ირაკლი აბაშიძე და გიორგი პავლიაშვილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გარბენით დაიწყო პირველი მეორე ნახევარი, უფრო სწორედ შსს აკადემიამ ვერ ითამაშეს კარგად შეტევაში, დინამომაც ვერ ითამაშა კარგად, ვერ ჩააგდო ბურთი, მაგრამ ახლა დაჯარიმდნენ დინამოელები. სტატისტიკას რაც შეეხება, 37-36 მორჩა, როგორც იცით, მანჩეს პირველი ნახევარი, არც თუ ისე დიდი ანგარიშით. 13 ქულა ჰქონდა ბექა ჩიკულაძეს, 19 ქულა ჰქონდა ფილიპ კლაიმეს, კარგად ითამაშეს ნამდვილად ამორმა კალათბურთელებმა, 6 მოხსნა ჰქონდა. ბოქოლიშვილი ძალიან შორეული სამქულიანი ჩააგდო. 6 მოხსნა ჰქონდა კიონ კარტერს, 9 დაკარგვა ჰქონდა დინამოს საბოლოო ჯამში. რაც შეეხება აკადემიას, აკადემიაში 8 ქულა ჰქონდა ლონდარიძეს და დეონტავონს, 4 მოხსნა ჰქონდა ჩიკულაძემ ითამაშა ძალიან კარგად. 4 მოხსნა ჰქონდა იმავე დეონტავონს, ასევე 3 გადაცემა და 4 დაკარგვა. 10 დაკარგვა ჰქონდა საერთო ჯამში. შსს აკადემიას 50%-ით ესვრიან აკადემიის კალათბურთელები, ხოლო 36%-ით ესვრიან დინამოს კალათბურთელები. ძალიან ცოტა ჩიკულაძეს ამოუვარდა ბურთი, ძალიან დასანანია რა და კარგად ესროლა ბექა ჩიკულაძემ. შეეხება ხუთეულებს, რომლითაც დაიწყეს მეორე ტაიმი გუნდებმა, ლილუაშვილი, ჩიკულაძე, ნინიაშვილი, კარტერი, კლაიმენიეს დინამოა. რაც შეეხება აკადემიას, პრეუიტი, რომელიც ესვრის და აგდებს, ასევე ანთაძე, არჩიბეკი, ბოქოლიშვილი და მეხუთე ნომერი დეონტა ვონი. 42-38 4 ქული წინ გადის აკადემია, აქ ლილუაშვილი აკეთებს პას პერიმეტრზე, კლაიმენი შედის, სროლა საჭირო არ რისკავს ახალგაზრდა კალათბურთელი, კლაიმენი ისევ შემოbrunებით ძალიან კარგად. კლაიმენმა ჩააგდო მოძრაობაში ძალიან ლამაზი 21 ქულა ამ კალათბურთელის ანგარიშზე, ბრწყინვალე თამაშობს, 8-დან 5-3-იანი აქვს ჩაგდებული. შესანიშნავი პროცენტული მაჩვენებელი 63%. ერთ ნახევარში 5 სამქულიანი ძალიან ბევრია. მაგრამ დღეს სამქულიანები არ გუկურს ერთი კალათბურთელის შესრულებით, რადგან ლაშაკეშელავამ 10 სამქულიანი ჩააგდო, რაც ბრწყინვალე ფენომენალური შედეგია. გეტყვით ასევე რომ არმიამ ბათუმს მოუგო პირველ მატჩში დღევანდელი დღისა 32 ქულით და თან ლაშაკეშელავამ დააბრუნდა. ერთადერთი ნათელი წერტილი ბათუმიდან იყო ის, რომ ლაშაკეშელავამ დღევანდელი ჩემპიონატის რეკორდი მოხსნა, რამე თუ 51 ქულას მოუყარა თავი. ამასობაში კიენ კარტერმა სამქულიანი ესროლა, რაც მისი საქმე ნამდვილად არ არის და ააცილა. უნებრივია, დეონტა ვონი ბურთი ვერ დააფიქსირა ხელში კარგად, მაგრამ შემდეგ შეძლო ამის გაკეთება და ძალიან ასე ვთქვათ საკალათბურთო თავხედობა გამოიჩინა და აგრესიულად შევიდა, როგორც გიორგი მოგახსენა და ჩააგდო 2 ქულა. 44-40, 4 ქულით წინ არის აკადემია, დინამოს აკლია 3 ძალიან ასე ვთქვათ ნიშნულოვანი კალათბურთელი, დიახ, როგორც გითხარით, ბაქრაძე აკლია, ლეჟავა უფრო სწორედ, ლეჟავა აკლია, ბაქრაძე რა თქმა უნდა თესეულში გადავიდა. სამქულიანი ჩააგდო ზეზო ლილუაშვილმა, მართალია ცოტა გაუმართლა. კი, ცოტა გაუმართლა მართალია, მაგრამ არ დაუკარგოთ ახალგაზრდა კალათბურთელს. საუბრობდით ჩვენ დინამოს დანაკლისზე, აკლია ლეჟავა, ლამარ კარიმი და ასევე მილან ოლუიჩი, რომელიც დიდი ხნით გამოაკლა. მილან ოლუიჩი, რომელიც მთელი სეზონია დააკვდა უკვე დინამოს, არადა რა კარგი კალათბურთელია. გინდ მილან ოლუიჩი და გინდის ორი პირველი ნომერი, რომელიც ჩვენ უკვე ვთქვით. ზეზო ლილუაშვილი ბურთით. სწორედ ამ დანაკლისის გამო უწევს ზეზო ლილუაშვილს ძირითად შემადგენლობაში თამაში ძალიან ახალგაზრდა კალათბურთელს, რომელიც საკმაოდ ნორმალურ შთაბეჭდილებას ტოვებს.
დღევანდელ შეხვედრაში. უფრო მეცველით აშკარად კიენ კარტერისგან, რომელიც წინა სეზონში გუნდის ლიდერი იყო, ჩამოვიდა და პირველ შეხვედრაში 31 ქულა დააგროვა წლევანდელ ჩემპიონატში, მაგრამ შემდეგ ვეღარ თამაშობს. ვეღარ მოახერხა ლიგაში მეორეჯერ სირენასთან ერთად ბურთის ჩაგდება. როგავა მშვენიერი ყოჩაღ რევაზ როგავას და კიენ კარტერი რას აკეთებს საინტერესოა დაცვაში. ცოტა აქტიურად უნდა ითამაშოს და გამოივლოს შეტევაში, ვერაფერს ვერ აკეთებს ეს კალბურთელი დღეს. არა და მისი ქულები ძალიან ჭირდება დინამოს. 4 კალბურთელი თამაშობს დინამოს შემადგენლობაში, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა კარტერი. ცოტა გაუგებარი გადაწყვეტილება, კლაიმენი ვერ აგდებს ამჯერად და შესაძლოა ბურთი. ნუ აშკარად ვერ არის კონდიციაში შესაბამისში კარტერი. ენდუანით კირკარჩიბეკი. კირკარჩიბეკი 2 ქულა. კიდევ ერთი გაქცევა, რომელსაც მთელი თამაშის განმავლობაშია ვხედავთ. ქულაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ თამაში არ მიდის, არის ეს გაქცევების თამაში. 6-7-8 ქულას იგებს ერთი გუნდი, შემდეგ ეწევა მეორე, ძირითადად აკადემია გადის ხოლმე წინ. ნახოთ რა იქნება ამ შემთხვევაში 50-53 ანგარიში. კირკარჩიბეკი და ჩააგდო ბურთი. 51-53 ნახევარი გავიდა უკვე მესამე პერიოდის. სწრაფად გადავიდა ლილუაშვილი შეტევაზე. კეიდია, ისევ ლილუაშვილი. როგავა ძალიან აგრესიულად ეთამაშება. კეიდია სამიანი, უნდა ჩავარდეს და ჩავარდა კიდეც. 3 ქულა. 46-51 ირაკლი კეიდიამ ძალიან კარგად ითამაშა, შემოვიდა და ჩააგდო სამქულიანი. სამიანებზე აქვთ მთელი თამაში აგებული დინამოსმა თამაშეებს, ძალიან იშვიათია მათი სამწამიან ზონაში შესვლა. ხო და არჩიბეკი. კიდევ ერთი ენდუანი. და თან თუ შედიან, დიდად მე მგონი მაინც ვერ ნუ აზრიც არ აქვს. ხო, ვერ იპოვებენ ქულებს. აქ არჩიბეკმა მეორეჯერ ჩააგდო ზედიზედ ენდუანი ბურთი. დაიწყო არჩიბეკმაც ქულების მოგროვება პირველ ტაიმში სულ 5 ქულა ჰქონდა გუნდის წამყვან მოთამაშეს. ეხლა 12 ქულა აქვს უკვე და მე-13-ეს მოპოვების შანსი აქვს, რაც ვერ გააკეთა მან. კიენ კარტერმა მოხსნა ბურთი რეზვა ლილუაშვილი. ბექაური, ლილუაშვილი. ჩიგულაძე დაჯანმდნენ აქ. რევაზ როგავა დაჯარიმდა ჩიგულაძეზე, 2 პერსონალური აქვს როგავას უკვე. ლილუაშვილი შემოიტანს ბურთს. დროა უკვე ძალიან აგრესიულად თამაშობდნენ აკადემიის კალბურთელები, არ შემოატანინეს ბურთი ლილუაშვილს და ბოლო წამზე მოასწრო. კიდევ ერთხელ მოუწევს ამის გაკეთება, ამჯერად მარტივად. აქამდე გახსნილიყვნენ ესე დინამოს კალბურთელები, კარგი იქნებოდა, არც ლილუაშვილი ასე ვთქვათ გაიღლებოდა იქიდან ბურთის შემოტანით და არც დრო გავიდოდა. კლაიმენი დაჯარიმდა ისევ ბოკოლიშვილი. რომელმაც მიიღო მეორე პერსონალური. მის მაგივრად შემოვა ბექაური. მე ბოკოლიშვილი მეორე პერსონალური. კლაიმენი ეცდება კიდევ უფრო წინ გაიჭრას ბომბარდირებში დღევანდელი შეხვედრის 21 ქულა ამის ანგარიშზე და ალბათ ვერავინ შეძლებს მის დაწევას. ხო, რაც კარგად თამაშობს დღეს კლაიმენი, მაჯაც გასწორებული აქვს და წინვალე ზესრის პერიმეტრიდან საჯარიმოებიდანაც ბუნებრივია. დეონტა ვონი ბურთით. ჩიკვილაძე ეთამაშება როგავას, შემდეგ არჩიბეკი, ბექაური, ჯარიმა კეიდიას ჩად პრიორიტის წინააღმდეგ. აბსოლუტურად არასაჭირო. მეორე პერსონალური რამე კეიდიას დინამო 4 გუნდური. ხო, ნუ არაფერ შუაში არ იყო, არანაირი ტაქტიკური, ასე ვთქვათ, დაზვერვაც არ ქონდა ამ ჯარიმას. უბრალოდ დაიტვირთა უბრალოდ დინამოს კალათბურთელი. ირაკლი კეიდია კერძოდ. როგავა. ვონი. კარგად თამაშობს კარტერი.
იგი კარტერსაც არ დაუკარგოთ, მაგრამ ძალიან ცუდი პასი გააკეთა, უნდა აღნიშნოთ დეონტავონმა, რადგან ორი კალათბურთელი იდგა დინამოს სამწამიანში და მარტივად შეეძლოთ პასის ჩაჭრა, რაც ეს გააკეთეს, კერძოდ ეს კინ კარტერმა მოახერხა, ამასობაში დინამო განაახლებს მატჩს ბექა ჩიკულაძე ბურთით. ჩვენ თქვით, რომ დინამომ წინა თამაში წააგვარმიას და რაც შეეხება აკადემიას, წინა შეხვედრაში ქუთაისში ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა. ეს კარტერმა როგორც იქნა თავისი საყვარელი პოზიციიდან მოათავსა ბურთი გალათში. მნიშვნელოვანი თამაში მოიგო აკადემიამ ქუთაისში, ქუთაისი რომელიც ამ თამაშის შემდეგ დაუპირისპირდება თესეუს. ბექაური და უნდა მეთქვა საპასუხო ორიკულა მეთქი, მაგრამ არ ჩავარდა ის ბურთი, დაიბრუნდა ის აკადემიამ პრიორიტეტის საშუალო არც ეს ბურთი ვარდება. ვერ იღებენ ბურთს უბრალოდ დინამოელები დაცვაში, ეს უკვე ჩავარდა და მესამე ენდვანი ზედიზი. ვერ აჩერებენ კი გარჩიბექს მეორე ნახევარში. ბურთი ვერ დააფიქსირეს უბრალოდ ხელში დინამოელებმა, უვარდებოდათ ელემენტარულად. ყველაფერს თავი დავანებოთ, დიახ. $46-50, 2 წუთი და 50 წამი მესამე პერიოდის დასრულებამდე. კიენ კარტერი, ლილუაშვილი, ჩიკვილაძე. თავის თავზე აიღო ჩიკვილაძემ, პასია საჭირო, კეიდია გაიჭედა ფეხში მოხვდა შემდეგ ბურთი იქ. ჩატბრუეც მოხდა ფეხში ბურთი. ისე ბექა ჩიკვილაძეზე თუ ორსტები წეღან გარვეინც იყო. ზედმეტი ნაბიჯი გააკეთა ბექა ჩიკვილაძე, მაგრამ საჯერმე ეტყო ვერ დაინახეს. ორმოცაძე შემოვიდა ამასობაში ჩიკვილაძის ნაცვლად. და არჩიბეკის დაისვენებს. საინტერესოა რატომ დაჭდა იგი სათადარიგოთას გამზე, რადგან 15 ქულა აქვს უკვე და თან მე მგონი 10 ქულა გააკეთა მარტო მესამე მეოთხედში, ხო? კი. ზუსტია. კიდევ ერთი სამიანი. ბრავო. ზეზვალი ლუაშულმა ჩააგდო სამქულიანი ყოჩაღ დინამოელებს ნამდვილად. გაიხსნა ეს კალათბურთელი, აღარ ეშინია, აღარ ნერვიულობს და ყველაფერი კარგად გამოსდის. ხო, ეტყობოდა პირველ ნახევარში, რომ ცდილობდა უფრო თანაგუნდელი ეპოვა და მისთვის გადაეწოდებინა პასი. სწრაფი შეტევა ჯარიმა. არასპორტული ჯარიმა დეონტავო. თანაც არასპორტული. აკადემია 4 გუნდური ჯარიმა. პრინციპში მართებული გადაწყვეტილება იყო, რადგან სწრაფ შეტევაზე გარბოდა ლილუაშვილი და განზრახში ეჩერა დეონტავონმა. 2-1-ზე იყვნენ იქ დინამოელები და სუფთა ორი ქულა იქნებოდა სავარაუდოდ. ლილუაშვილი ესრულის საჯარიმოებს და ამის შემდეგ ბურთი დარჩება ისევ დინამოს. პირველი არაზუსტია. არა და რო ჩაეგდო რა კარგი იქნებოდა. დინამო შეამცირებდა სხვაობას. კიდევ აქვს ამის შანსი. ბექა ლილუაშვილი, ზეზვა ლილუაშვილს უკაცრავად. ზუსტია მეორე. კლაიმენი, ლილუაშვილი, კარტერი. შეუტია კარტერმა, ძალიან კარგად. კარტერმა. 56-56. ო ისევ დუეტში. აღნიშნოთ დინამოს კარგი თამაში უკვე, ხო? სადაც აღნიშნოთ აკადემიის კარგი თამაში, მეორე მესამე მეოთხე იგივე სურათია ირაკლი. გაიქცა აკადემია, დაეწია დინამო. ეხა ისევ აკადემიის ჯერია, ვნახოთ რო გავა. აგდებს ამ ბურთს. დაიწყო აკადემიამაც გაქცევა მე მგონი. რო გავა. მაინც არ არის მოსაწყენი მატჩი დამეთანხმები ალბათ. არა, ძალიან ისეთ ნორმალური შეხვედრაა. კარგი მომენტები. ვერ ვიტყვით რომ თქვათ ისეთი ჩქარია რომ ვერ ვეცევით, მაგრამ რაც თავარია გამარჯვებულის ვინაობა არ არის გადაწყვეტილი. პრიორიტეტი უნდა ჩაეგდო, არავინ და არაფერი არ უშლიდა ხელს აბსოლუტურად ამ კალათბურთელს, მაგრამ ვერ ჩააგდო. თუმცა საჯარიმო ხაზზე დადგება ბექაური, რომელიც შეასრულებს საჯარიმოებს, რადგან ამოწურა დინამომ გუნდური ლიმიტი.
საჯარიმოებს ვერაფრით ვერ აგდებენ აკადემიის მოთამაშეები, არჩიბეკმა შეძლო მხოლოდ 2-დან 2-ის გამოყენება დღევანდელ შეხვედრაში. 3 ქულით წინ გავიდა. ეგ ხო, აი 5 ქულით წინ გავიდა უკვე. აკადემია. ძალიან უყურადღებოდ თამაშობს ისევ და ისევ კიან კარტერი, აქ დეონტაუნი დააჯარიმეს. ცოტა საეჭვოთ მე მგონი. ალბათ მოვარტყა ხელში ბურთთან ერთად. სამი პერსონალური აქვს უკვე დეონტაუნს. ზეზვალი ლუაშვილი. ხაზზე ესვრის. ნუ აი კარტერი დაждდება. ბუნებრივიც არის, ეხლა ძალიან ცუდად გამოიყურება დღეს, არაერთხელ აღნიშნეს გიორგი უკვე, იმიტომ რომ დაცვაშიც ვერ თამაშობს და წინაც ვერ აგდებს ბურთებს. აი ვერ ჩააგდო. პირველშუმა პირველი. ვერც მეორე ვერ ჩააგდო ზეზვალი ლუაშვილი. დეონტაუნი ბურთით. ბოლო წუთი წავიდა მესამე პერიოდის. როგავა დაიკარგა ბურთი ლილუაშვილი, სწრაფი გადაცემა კლაიმენი. ჯარი მარაშუაშია და ბურთით ისევ დარჩება დინამო. ბეკაურის ხელიდან დატოვა ბურთმა მოედანი. ლილუაშვილი. სამიანი კლაიმენის აშკარად ეტყობოდა ტრაექტორიას, რომ არ ჩავარდებოდა ეს ბურთი, რთული სროლა იყო. ესეც რო ჩაეგდო უკვე ცოტა მეტი იქნებოდა, მე მგონი, თუ ყველაფერი ჩააგდო ამ შეხვედრაში თურმეს თქოს მნიშვნელობით ფილიპ კლაიმენმა. და მაინც საინტერესო ფინალი გვენის დღევანდელი მატჩის. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს პერიოდი, ბოლო 10 წუთი დაძაბულობაში ვიქნებით. ჯარიმა და 3 სროლას შეასრულებს როგავა. ესეთ დროს ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ აბსოლუტურად გაუმართლებელი და არაფრის მომცემი ჯარიმა იყო. კიდევ გაუმართლა დინამოს, რომ არ ჩავარდა ის ბურთი. რატომ უნდა დაჯარიმდე პერიმეტრზე, როცა მოწინააღმდეგე ესვრის შემთხვევით ცოტა გაუგებარია. ხო, კიდევ ერთ ჩანს აძლევ, რომ ჩააგდოს 3 ბურთი, მართალია ხარ უგავო ვერ ჩააგდო პირველი, მაგრამ ზოგადად ასეა. ყოველთვის არასწორია ის მცველი, რომელიც დაჯარიმდება პერიმეტრზე. მეორე ჩააგდო როგავამ. მესამეც ჩააგდო. 63-56 გაქცევა ისევ შედგა. და 20 წამი რჩება მესამე პერიოდის დასრულებამდე. ვნახოთ შეამცირებს თუ არა სხვაობას დინამო. ამის შანსი ექნება ახლა ირაკლი კეიდიას. ლონდარიძემ 4 პერსონალური მიიღო უკვე. მე 4 პერსონალური ილია ლონდარიძეს. 8 ქულა აქვს ილია ლონდარიძეს დღევანდელ შეხვედრაში. კეიდია პირველი ჩააგდო. მეორეც ჩააგდო 58-63. საინტერესო ინფორმაცია მომაწოდა გიორგიმ, ხო? დინამოს სასარგებლო სკამს საერთოდ ქულა არა აქვს დღევანდელ შეხვედრაში. საინტერესო. ფილიპ კლაიმენი გაუშვა სამქულიანი, კინაღამ ჩააგდო. საიდან ესროლა კლაიმენმა ბოლო წამზე. 58-63 5 ქულა სხვაობა. ნახოთ მოახერხებს თუ არა დინამო მატჩში დაბრუნებას. სათადარიგო დასკამს პირველ ტაიმში არ ქონდა ქულა, მესამე პერიოდში უკვე თქმა უნდა მოახერხეს ცოტა ქულების მოპოვება მათაც, მაგრამ ძალიან ცოტა მცირე რაოდენობით. 5 ქულა მხოლოდ სხვაობა და ყველაფერი გადაწყდება ბოლო პერიოდში.
თქვენ შეგახსენებთ, რომ საკალათბურთო სუპერლიგის საინფორმაციო რომ ხარდამჭერია ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა, ასევე საინფორმაციო სააგენტო Worldsport-ში სუპერლიგის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. თბილისის სპორტის სასახლეში ჩატარებულ სუპერლიგის მაჩების ტრანსლაციას გთავაზობთ აფხაზეთის ხმა სუპერლიგის ოფიციალურ ვებგვერდზე შეგიძლიათ თვალი მიადევნოთ მაჩების ტექსტურ რეპორტაჟს. სუპერლიგისა და ასაკობრივი ჩემპიონატების ოფიციალურ ვებგვერდის მეშვეობით შეგიძლიათ მიიღოთ ამომწურავი ინფორმაცია თამაშებისა და სხვა სტატისტიკური მონაცემების შესახებ. მორჩა გიორგი სიტყვით გამოსვლას. ეხლა მორჩებიან კალათბურთელების შესვენებას და განახდება მატჩის მეოთხე-მეოთხედი. ნახოთ გიორგი იმედია ითამაშებენ დინამოს კალათბურთელები იმ დონეზე რომ ბოლომდე მიიყვანონ საქმე და იქნებ მოიგონ კიდევ ერთ გუნდურ შეხვედრაში. ხუთეულები კლაიმენი, ლილუაშვილი, კეიდია, კარტერი, ჩიკვილაძე, ეს არის დინამო. რაც შეეხება აკადემიას, ბექაური, როგავა, პრივეტი, ვონი, არჩიბეკი. სამივე ლეგიონერი პარკეტზე ყავს აკადემიას. ლილუაშვილი კეიდია ჩიკვილაძე არჩიბეკი და ეს ორი ქულა ბონი და ზემოდან ფარი ჩამოიღო გინაღა მეხა ბექაურმა ისე ჩაძენა ბურთი 7 ქულა სხვაობა ვერ მოასწრო დინამომ ბურთის სრულად წინა შეტევაში როგავა დაჯარიმდა როგავა მიუთითებს იმაზე, რომ 8 წამის განმავლობაში ვერ მოახერხა ლილუაშვილმა ცენტრის გადაკვეთა. დაირღვა თამაშის წესი, თუმცა ეხლა არის 16 წამი და უკვე გადაკვეთილი ქონდა ლილუაშვილს. თავისი ნახევარი შესაბამისად ყველაფერი წესების დაცვით შეასრულა იმ შემთხვევაში. კარტერი შევიდა ჩააგდო ყოჩა გამოიღვიძოს უნდა კარტერმა მართლა და მართლა როდემდე უნდა გაგრძელდეს ეხა ისე რომ კარტერმა არაფერი არ გააკეთოს დღევანდელ შეხვედრაში პრუეტი ძალიან ცუდი პასი ბექაური არჩიბეკი კარტერი უფრო აგრესიულად თამაში არჩიბეკის წინააღმდეგ თამაში სამიანი არ ჩავარდა ლილუაშვილმა მოიპოვა ბურთი სწრაფი შეტევა სამიანი უნდა გაუშვას არ ჩავარდა. ლაიმენს ახლა პასი უნდა გაეკეთებინა ჩიკვილაძეზე. როგავა. ბექაური. არჩიბეკი. პრუეტი. როგავა, დროგადის, არჩიბეკი. მოასწრო, ჩააგდო. ბოლო წამზე გაუმართლა კირკარჩიბეკს, უკაცრავად ჩატბრუეთს. გაუმართლა ნამდვილად. 7 ქულა კლავს სხვაობა ბექა ჩიკვილაძე ბურთით. კარტერი. ლილუაშვილი. სამიანი კეიდიასი ჩააგდო, ბრავო ირაკლი კეიდიას მეორე სამიანი დღევანდელ შეხვედრაში 4 ქულამდე შეამცირა სხვაობა. დინამო რჩება თამაში მუდმივად. კი მთელი თამაშია მისდევს აკადემიას. როგავა. არჩიბეკი. დააჯარიმა დინამოელი კალათბურთელები დავით ბერეგაშვილმა და ძალიან საეჭვოდ ეხლაც რადგან მე მგონი პრო ჩატბრუეთზე იყო ჯარიმა აქ ვიდრე ზეზვალი ლუაშვილზე მაგრამ საჯებმა ასე გადაწყვიტეს ბოქოლიშვილი
ძალიან რთული სამიანი. არჩიბეკი დააჯარიმეს. ხელი კრა არჩიბეკმა თავის ვიზავის. გილდა არჩიბეკი მესამე პერსონალი. ბეკა ჩიკულაძე ბურთით. 40-ზე. კარტერის ბლოკი 40-ზე. კეიდია, ლილუაშვილი. ჩიკულაძე. კეიდიას მიცა პასი და ენდუანით ჩააგდო ირაკლი კეიდიამ. 65-67 ბეკა ჩიკულაძის მწყინვალე პასი. ეგრეთ წოდებული ბაუნს პასი გაუკეთა. ანუ პარკეტიდან ასხლეტილი ბურთი. ძალიან ლამაზი გადაცემა და კეიდიამას დაუფასა თანაგუნდოს შრომა. 4 გუნდური ჯარიმა აქვს უკვე აკადემიას. 7 წუთი და 11 წამია დარჩენილი მატჩის ძირითადი დროის დასრულებამდე. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. როდესაც 7 წუთით ადრე აქვს გუნდს ამოწურული გუნდური ლიმიტი. დეონტავონი, ბეკაური. კარგი თამაში დაცვაში ჩიკვილაძე, შესანიშნავი პასი. ლილუაშვილი ჩაითვალა ეს ბურთი. 67-67. ეს ბურთი არ უნდა ჩათვლილიყო. განმეორებით ნახოთ თუ შეიძლება, ძალიან მთხო რეჟისორებს რომ განმეორებით ანახონ ეს ეპიზოდი. მე დავინახე რომ არ უნდა ჩათვლილიყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ აშკარად არ იყო დაღმავალი ბურთი. ძალიან კარგია თამაშისთვის რომ ანგარიში გათანაბრდა. მაგრამ აი ნახოთ არ ვიცი. აკადემია ბურთით ძალიან სადავ ეპიზოდი იყო კი და გავიაროთ ჯობია. ჩაითვალა. დეონტავონი, ბეკაური. გარბენი. კი. მე მგონი ტაიმაუტის დრო დგება აკადემიაში. ჩატრუეთი შემოვა ბეკაურის ნაცვლად. შესანიშნავია დინამო თან ეს მაშინ როცა გუნდის დღევანდელ შეხვედრაში გუნდის აშკარა ლიდერი კლაინენი არ არის მოედანზე, ისვენებს მთელი პირველი ტაიმი ითამაშა, ერთი წამი არ დაუსვენია კლაინენს და ხო რობოტი არ არის ხა თან ესეთი მოწინააღმდეგეები როგორც ჩატრუეთი კი კარჩიბეკი არიან, ცოტა რთულია ხო რომ მათ აუბამ ხარი ასე ვთქვათ. ამჯერად კეიდიამ გააკეთა გარბენი. წავიდა პრინციპში ირაკლი კეიდიას თამაში მოიპოვა ქულები მანაც დაეხმარა თავის გუნდს და 10 ქულა კეიდიასთვის კარგია. საშუალოდ გაცილებით ნაკლები აქვს ხოლმე ამ კალბურთელს და შესაბამისად ხანდახან საერთოდ არ აქვს ხოლმე. ცოტასაც თამაშობს. 6 წუთი 10 წამი შეხვედრის დასრულებამდე მერე ბოკოლიშვილი ბურთით რომელსაც ჩიკვილაძე ეთამაშება, ბოკოლიშვილი დაიძრა, ძალიან კარგი დაცვა, კარტერმა მოიპოვა ბურთი, სწრაფი შეტევაა საჭირო, ლილუაშვილი, ჩიკვილაძე კარტერი. ნახოთ რას მოიფიქრებს კიენ კარტერი. კეიდიაზე საბოლოოდ გაკეთდა აქცენტი, არ ჩაავარდა, მოხსნა, შესანიშნავია, დინამომაც მოიპოვა ბურთი შეტევაში და დაიბრუნა. მეორე შანსი ჩიკვილაძე. ლილუაშვილი. არ არის სიჩქარე საჭირო, არის დრო 10 წამი. საშუალო კარტერი ჩააგდო ეს ბურთი კიენ კარტერმა. ბრავო, წინ გადის დინამო 69-67 ძალიან საინტერესო შეხვედრა. სრულად ამართლებს დღის ცენტრალური მატჩის სტატუსს ეს შეხვედრა. გიორგიოს კეცელიდისი იღებს აშკარად დროულ თუ დაგვიანებულ არას მეტიც ტაიმაუტს, რადგან სერიოზული გაქცევა შემოგთავაზა დინამომ. პირველი პერიოდის შემდეგ, როცა ძალიან დაწინაურდა დინამო, პირველად გადის, მე მგონი, თუ არ ვცდები, მე ესე მახსოვს ყოველ შემთხვევაში თამაში წინ. კი, თავიდან დაიწყო, 12-4 იყო თუ რაღაც და შემდეგ აკადემია ფლობდა უპირატესობას მთელი შეხვედრა, მაგრამ აი დინამომ როცა საჭირო იყო, შეძლო და აჩვენა ის თამაში, რომელთაც წინ გავიდა 69-67. ძალიან კარგი მატჩი